ლოდინის ღამე დაიწყო. სასამართლოს მიერ გამოტანილი გადაწყვეტილების შემდეგ ყურადღების ეპიცენტრი ახლა ისევ ნაციონალური მოძრაობის ოფისია, სადაც ყოველ წუთა სპეციალური საპოლიციო ძალების გამოჩენას ელოდებიან. ნიკა მელიას წინააღმდეგ გაფორმებული დევნის შემდეგ ოპოზიცია ისევ ნიკა მელიას გვერდით რჩება და პირობას დებს, რომ სამართალდამცველებს მისი დაკავების უფლებას არ მისცემენ. ყველანი ორგანიზებულად თუ ძალიან დიდი ძალადობა გამოიყენეს, უკან ვიხევთ, მაგრამ არ ვიშლები. Dgavart bolonde. Vitsavt ert-ert chvengas im adamias, romelis dges ikta simbolot sakartvelos gavrilovizatsiis tsinaogdeg. Simbolot deokupatsiisatsis bzolisa, simbolos sakartvelos okupatsiis tsinaogdeg. ძალიან სამწუხარო გადაწყვეტილება მიიღო მოსამართლემ, როდესაც არჩეული იქნა ისეთი მოსამართლე, როდესაც არჩეული იქნა, რომელსაც არაერთი პოლიტიკური დაკვეთა აქვს შესრულებული. გასაგები იყო, რომ ამ ტიპის გადაწყვეტილება იქნებოდა მიღებული. უბრალოდ მე მინდა იმედი ვიქონიო, რომ ხელისუფლებას ეყოფა გონიერება, რომ არანაირი ძალისმიერი ნაბიჯები არ გადადგას, ასე ვთქვათ, აქ შეკრებილი ადამიანების მიმართ. ჩვენის მხრიდან მხოლოდ მშვიდობიანი ქმედებები იქნება განხორციელ, ანუ აქტიურობასაც კი არ ვაპირებთ. ნიკა მელიას გვერდით ვიდექი 20 ივნის ღამე და ზუსტად ვაკეთებდი იმას, რასაც ედავებია ნიკა მელიას. გმობდი ოკუპანტ გავრილოს და მის ჩაჯდომას ქვეყნის ლიდერის სავარძელში. საქართველოს საუბედუროდ მართავს ფსიქიურად შერყეული მანიაკი ადამიანი, რომელიც აი ამ წუთში წერს წიგს ადამიანის შესახებ. როგორ ჩანს, არა ადამიანი უნდა დაერქვას იმ წიგს. ხო? ამიტომ მის თავში ყველაფერი შეიძლება მოვიდეს და ყველა საძაგლობა და ყველაფერს უ შემზადოს. ვიღაცას მაინც უნდა შერჩეს გონიერება ხელისუფლებაში და არ წავიდეს აი მოვლენების ბრუტალურ განვითარებაზე. ჩვენ ვართ შვიდად, ჩვენ ვართ ტკიცად, ჩვენ ვართ პრინციპულად, ჩვენ დავიცავთ ჩვენ სამოქალაქო უფლებას. რეალურად საქმე გვაქვს იმასთან, რომ მოკტაცეს მთლიანად ყველაფერი. საქართველო არის მოტაცებული, მოტაცებულია ჩვენი სამოქალაქო უფლებები, მოტაცებულია არჩევანის უფლება, მოტაცებულია ყველა კონსტიტუციური უფლება. სასამართლოს დღევანდელ ვერდიქტს დაუმორჩილებლობას უცხადებენ სამოქალაქო აქტივისტებიც, რომლებმაც პარტიის ოფისში შეშამიიტანეს და კოცონი დაანთეს. ამბობენ, რომ ნიკა მელიას დაკავებით ოცნების გუნდი ყველა იმ ადამიანს უპირისპირდება, ვინც 20 ივნისის ღამეს რუსთაველზე სახელმწიფოებრიობას იცავდა. სამოქალაქო სექტორი არ გამორიცხავს, რომ დღეს ღამით ხელისუფლებამ მათ წინააღმდეგ ძალა გამოიყენოს. ველოდებით იდეაში ბიძინა ივანიშვილი რუსი ოლიგარქი როდის გადადგავს იმ ნაბიჯს, როდესაც კრიალდად აღასრულებს კრემლის დაკვეთას, რომელიც აი პირდაპირ მესიჯის გამომგზავნიყო გავრილოვი, რომ აი გავრილოვი რომლის აი გამოც გაგვწირა ქართულ აღოსრულებამ სიკვდილისთვის. რეალურად ჩვენი მიზანი არის, რომ ბოლომდე ვიდგეთ, ვიბრძოლოთ, იმიტომ რომ თუ გაფორმდა ის ფაქტი, რომ ანტისაოკუპაციო აქციაზე დგომის გამო ადამიანები დაგვსაჯეს, პრაქტიკულად ეს იქნება ჩვენი ეროვნული ღირსების ფეხქვეშ გათელა. ჩვენ დღეს კარგავთ სუვერენიტეტს, კარგავთ დემოკრატიას, კარგავთ სახელმწიფოს, ყველაფერს ქართულს კარგავთ. და პირდაპირ ხვდებით რუსეთის უკანა ეზო. დღეს დამყარდა დიქტატურა, ზუსტად ასეთი მეთოდით ხელისუფლებაში 99 წელს რომ მოვიდა პუტინი. არა, აქ მნიშვნელობა ეს დღეს მოხდება, თუ ერთ კვირაში ეს სულ იქნება საქართველოში, თუ დარჩა ეს რეჟიმი. ეს არის პრობლემა და თელმა საზოგადოებამ, ხალხმა უნდა ვიცოდეთ, რომ დღეს არის კიდევ შანსი გადავარჩინოთ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სამშობლო, ჩვენი სახელმწიფოებრიობა. ლოდინი დაწყებულია, თუმცა რა ფორმით დააკავებს სამართალდამცავი უწყება ნიკა მელიას, ეს ჯერ ისევ უცნობია. ოპოზიცია ნაციონალური მოძრაობის ოფისში გამაგრებას და ნიკა მელიას დაცვას ბოლომდე აპირებს.